შუა დღე მშვიდობისა, ეს კომერსანტის დროა, მე მაია ჭუჭულაშვილი ვარ და ტრადიციულად ყოველ 4 შაბათს სწორედ ამ დროს ხვდებით აქ ერთმანეთს. კიდევ ერთხელ გილოცავთ შობა ახალ წელს და სიამოვნებით წარმოგიდგენთ დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმარს, ბიზნეს ასოციაციის საბაჟო საგადასახადო კომიტეტის თავმჯდომარე BDO-ს მმართველი პარტნიორი ზურაბ ლავაზაშვილია დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარი. ძალიან დიდი მადლობა გადაცემაში სტუმრობისთვის. დღევანდელი ჩვენი გადაცემის მთავარი სასაუბრო თემა იქნება ის საგადასახადო ცვლილებები, რომელიც 2017 წელს ბიზნესს ეხება, რომელზეც ბიზნესი გარკვეულწილად შეიძლება ითქვას, რომ წუხს, რომლის შესახებაც როგორც ბიზნესმენები ამბობენ, თითქმის არ იყვნენ ინფორმირებულები და ვეცდებით ერთად გავარკვიოთ რა ელოდება ბიზნეს საგადასახადო თვალსაზრისით 2017 წლიდან. ბატონო ზურაბ, დავიწყოთ იმის გათვალისწინებით, რომ ბიზნეს ბევრი სიახლისთვის მოგიწევს ფეხისაწყობა 2017 წელს. დავიწყოთ ავანსის DGG-ი დაბეგვრის თემით, რომელიც მე რჩება შაბაშლება, რომ ერთ-ერთი ყველაზე მოულოდნელი და მტკივნეული აღმოჩნდა. ყოველ შემთხვევაში იმ კომენტარების გათვალისწინებით, რომელსაც ბიზნესის წარმომადგენლები აკეთებთ, ეს ერთ-ერთი ყველაზე სერიოზული და მტკივნეული თემა. მთავრობა ფინანსთა მინისტრის მოადგილე ერთ-ერთ ინტერვიუში პირდაპირ ამბობს, რომ ეს იყო ევროდირექტივით განპირობებული. თქვენი ბიზნესმენების შეფასებით იყო თუ არა ამის აუცილებლობა? პირველ რიგში მოგესალმებით თქვენს მაყურებელს, მადლობა მოწვევისთვის და მსმენელს და გილოცავთ წარმატებულ და ბედნიერ ახალ წელს, შობას გილოცავთ. საუკეთესოდ გისურვებთ ყველაფერს. რაც შეეხება თვითონ ცვლილებებს, რომელიც პირველი არ უნდა შედის ძალაში, შევიდა ძალაში უпроსორად საგადასახადო კოდექსში, ეს შეიძლება ითქვას ერთ-ერთი ყველაზე მასშტაბური ცვლილებებია თავისი მოცულობიდან და გავლენიდან გამომდინარე ბიზნესზე, რაც კი ყოფილა ბოლო წლების განმავლობაში. და ეს ეხება სხვადასხვა სფეროს, ხო, როგორც ის ეხება მოგების გადაცხადის ახალ მოდელს, რომელიც პრინციპულად განსხვავებულია, ეს ეხება აქციზების ზრდას და ეგრეთ წოდებული ყველაზე მტკივნეული თემა თქვენაც ახსენეთ, ავანსების დაბეგვრას დამატებითი ღირებულების გადასახადით. რა შეიძლება მოდი ამაზე თქვათ, უბრალოდ ისეთი რომ იყოს გასაგები ჯერ აზია საუბარი და რამ გამოიწვია ბიზნესის ესეთი გულისტკივილი თუ შეშფოთება თუ რა ქვია განაცხენება თუ ასე ვთქვათ ამ კუთხით როგორ იყო აქამდე მოწყობილი DGG-ს გადახდა. ხდებოდა შემდეგნაირად, თუ მაგალითად მე მივაწოდებდი ერთი კომპანია მეორეს მივაწოდებდი საქონელს ნებისმიერი სახის, DGG გადაიხდებოდა, როდესაც საქონელი გადაეცემოდა, საკუთრების უფლება გადაეცემოდა მეორე მხარეს და მხოლოდ მაშინ დგებოდა ჩემს მიერ DGG-ს გადახდის ვალდებულება ბიუჯეტში. მიუხედავად იმისა, მე ფული როდის მივიღე. ეს ავანსის სახით მივიღებდი ამ ფულს, საერთოდ არ მივიღებდი ამ ფულს არასოდეს. მაინც უნდა გადამეხადა მაშინ, როდესაც გადავიდოდა საკუთრების უფლება. იგივე ეხებოდა მომსახურების გაწევას თუ რაიმე ტიპის სამუშაოს შესრულებას, ხო? და მაგალითად, ეხლა ჩვენ ვავიღოთ გრძელვადიანი კონტრაქტები, ინფრასტრუქტურული თუ სამშენებლო კონტრაქტები. ეს ყველაფერი მუშაობს შემდეგი პრინციპით, რომ დამკვეთი უხდის შემსრულებელს თანხას ავანსად რაღაც ნაწილ და პერიოდულად იბარებს შესრულებულ სამუშაოს. DGG-ს გადახდა ასეთ შემთხვევაში ხდებოდა, როდესაც შესრულებული სამუშაოს ჩაბარება ხდებოდა ხოლმე დამკვეთისთვის. ახალი მოდელით ხდება, ორ დროის ემთხვევა, ორ ფაქტორული მდგომარეობა დადგეს. პირველია, თუ მივიღე ავანსი ამ სამუშაოსთვის, ავანსის ნაწილიდან მაშინ მიხდი DGG-ს იმ თანხიდან, ხოლო მეორე ნაწილს, დარჩენილ ნაწილს ვიხდი, როდესაც ეს მომსახურება გაიწევა. თუმცა მიუხედავად იმისა, რომ მეორე ნაწილზე ფული საერთოდ მიღებული მაქვს თუ არ მაქვს მიღებული, ამის და მიუხედავად. ეს რას იწვევს? ეს იწვევს იმას პირველ რიგში, რომ რა თქმა უნდა, ბუნებრივად უფრო ადრე ხდება გადასახადის მობილიზება ბიუჯეტში. თუ ამდენი ხანი ქონდა მეწარმეს საშუალება, ის DGG, რომელიც ავანს მოყვებოდა, გადაეხადა თავისი სამუშაოს დასრულების შემდეგ, რაღაც პერიოდის შემდეგ, ეხლა უხდება ფულის მიღების თანავე. და როდესაც ხდება ხოლმე მომსახურების ღირებულების გაანგარიშება, იქნება თუ რაიმე ტიპის საქონლის ღირებულების გაანგარიშება, გადახდის პირობები ერთ-ერთი მნიშვნელოვანი კომპონენტია ხოლმე ამ თვითონ ღირებულების, მომსახურების ღირებულების შესაბამისად, პირველი ნაწილი, რაც მეწარმეებს მოუწევთ, თვითონ ეს არის გარკვეულწილად აცახონ ეს ადრე გადახდა თანხის თავის ღირებულებაში, გაითვალისწინონ, რომ უფრო მეტი ფული დაჭირდება თავისი სხვა ვალდებულებების შესასრულებლად, ეს ერთი ნაწილი. მაგრამ ყველა არანაკლებ რთული და არანაკლებ მნიშვნელოვანი არის სწორედ მეორე ეტაპი, რაც ეხება წმინდად ადმინისტრებას ამ სფეროს, ამ თემის ადმინისტრებას. და რას გულისხმობს, იმიტომ რომ დღეს თუ აქამდე თუ იყო ესე, რომ თუ ხდებოდა მომსახურების გაწევა,
და რაღაც პერიოდში იმ დღისათვის მოხდებოდა დაანგარიშება სრული სახელშეკრულებო თანხის თუ იყო ეს უცხოურ ვალუტაში გამოხატული ეს ვალდებულება იმ დღის კურსით ხდებოდა ხოლმე გადაანგარიშება და გამოიწერებოდა ეგრეთ წოდებული საგადასახადო ანგარიში ფაქტურა რაც იყო საფუძველი სწორედ იმისა რომ შემდეგ მომხდარიყო ანგარიშწორება დღეს როდესაც ჩვენ ამასების დაბეგვაზე გადავდივართ და ვსაუბრობთ არა შედარებით თქვათ ისეთ კომპანიებზე ვისაც შეიძლება საავადმყოფო სისტემები მათ შორის პროგრამული უზრუნველყოფაც არ აქვთ ისეთი თანამედროვე და რთული და უფრო მარტივია გადაწყობა თუ ავიღებთ ჩვენ მსხვილ კომპანიებს მათი საავადმყოფო სისტემები საბუღალტრო იქნება თუ ეგრეთ წოდებული ERP სისტემები არის საკმაოდ რთული და ბევრის მომცველი და მათ შორის როგორც წესი ესეთი პროცესები უკვე ასახული და ჩადებულია ამ პროგრამაში რომ ეს მოხდეს ავტომატურად ავტომატიზირება მოხდეს ამ ანგარიშწორების თუ ანგარიშ ფაქტურის გამოწერის შესაბამისად როდესაც ხდება ამ ახალი მეთოდის შემოღება როგორც მინიმუმ მეწარმეებს სჭირდება დრო ობიექტურად სრულად აწყობ ყველას რო აწყობდეს კიდევ და ყველას რო მისასალმებელი იყოს ეს ცვლილება როგორც მინიმუმ რამოდენიმე თვე სჭირდება იმისაც რომ თავიანთი სისტემები გადააწყონ ამ ახალი მოთხოვნების შესაბამისად ვინაიდან როგორ არის ახლა და ხშირ შემთხვევაში მიუხედავად ლარიზაციის გეგმისა ხშირ შემთხვევაში და უმეტეს შემთხვევაში ხელშეკრულებაში გამოხატულია ვალდებულება უცხოურ ვალუტაში აქ ამ დროს შემოდის ამასის დროს რომ უნდა ვიანგარიშოთ კურსი, შემდგომ თუ შუალდური გადახდა დასრულებისას, რომ უნდა ვიანგარიშოთ ჩვენ ზუსტად ის თანხა რა სხვაობაზე უნდა გამოიწეროს, რომელი კურსით რა თარიღით. ეს არის უბრალოდ თუ ჩვენ ერთი ოპერაცია გვაქვს, იმას მარტივად დავიწყოთ, ხო ფურცელზე ავიღეთ ფურცელს და ფასტას ავიღეთ კალკულატორს და დავიწყოთ ძალიან მარტივად, მაგრამ თუ მე მაქვს მრავალი ოპერაცია ასობით მომხრეობთან ურთიერთობა ზოგთან ამასი მაქვს, ზოგთან ნაწილი მაქვს, ზოგთან შეიძლება მქონდეს ისე რომ სამი ხელშეკრულება მქონდეს სამი სხვადასხვა ურთიერთობა. რაღაც ხელში რაღაც მიწოდებაზე ამასი ქონდეს მიღებული რაღაც მიწოდებაზე პირიქით ვალდებულება იყოს ძალიან მე კიდე მარტივად ხსნი იმ ყველაფერს რომელიც შეიძლება რეალობაში შეეჯახოს ბიზნესი. ეხლა რეკლამის შემდგომ დაბრუნდებით ამავე თემაზე საუბრით და ერთი ძალიან ტკივნეული თემა ამ ნაწილში ბიზნესმა ეს საკითხი გაიგო 2-3 კვირით ადრე ეს განცხადება ეკუთვნის ბატონ ზურაბს ერთ-ერთ ინტერვიუში მან თქვა ასე და სხვა ბიზნესმენების შეფასებითაც მინიმუმ ამის ასამოქმედებლად ამის დასანერგად გჭირდებოდა დრო თუმცა მთავრობამ ამ დროზე უარი გითხრათ რა იყო მთავარი რაც უთხარით მთავრობას და რატომ მიიღეთ მათგან უარი ამ თემით სულ რამდენიმე წუთში დაგიბრუნდებით პირდაპირ ეთერში კომერსანტის დრო პირდაპირ ეთერში ბრუნდება ბიზნეს ასოციაციის საბაჟო საგადასახადო კომიტეტის ხელმძღვანელი ზურაბ ლალაზაშვილია ჩვენი დღევანდელი გადაცემის სტუმარი კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა გადაცემაში სტუმრობისთვის ყველაზე მტკივნეული თქო უკვე ვთქვი და ალბათ პრინციპში თქვენი ახსნიდან და საუბრიდან გამომდინარე ჩანს ბიზნესისთვის რამდენად დიდი სირთულე ელოდება ქართულ ბიზნესს აი ამ ახალ სისტემაზე გადასაწყობად 2017 წელს ბიზნესი ითხოვდა დროს ერთი რომ ბიზნესმა ეს ამბავი გაიგეთ 2-3 კვირით ადრე წლის დასასრულს, როცა პრინციპში გარკვეულწილად უკვე დაგეგმილი იყო შემდგომი წელი და თქვენ ახსენეთ კიდეც სავალუტო კრიზისის პირობებში განსაკუთრებით რთული იქნება ამის განხორციელება. რატომ გითხრათ მთავრობამ უარი იმ 6 თვიან თუნდაც გადავადებაზე? რა იყო თქვენი მთავარი არგუმენტი და მათგან რატომ მიიღეთ ეს უარყოფითი პასუხი? ხო, ესაც პრინციპში საინტერესო თემაა, ვინაიდან ჩვენ როდესაც ამ ხელისუფლებას წლების განმავლობაში ხვდებოდით, როდესაც მოვიდნენ ხელისუფლებაში პირველად 2012 წლის შემდგომ ყველაზე ისეთი განცდა გქონდა ჩვენ ყოველთვის რომ ბიზნესის მოსმენა ხდებოდა და დასაბუთებული არგუმენტების გათვალისწინება, ხო, როდესაც ბუნებრივია შეიძლება ვინმე ცდილობდეს თავისი კერძო ინტერესების ლობირებას და ასე შემდეგ, თუმცა ეხლა იმ შეხვედრებში რაც მე ვყოფილი ვარ, ყოველთვის იყო ხოლმე უფრო ისეთი ზოგადი სურათიდან გამომდინარე მსჯელობა და ყოველთვის იყო ხოლმე ამ აზრის მოსმენა რაღაცის გათვალისწინება, სხვათა შორის რაც არ გაითვალისწინებს, მე ვფიქრობ, რომ ეს ყველა საბოჯამში უკან შემოუწევდა ბიზნესს, იქნებოდა ბევრი სხვა ცვლილება მიწისთან დაკავშირებით, ეს იქნებოდა, რა ქვია, ვიზებთან დაკავშირებით, ეს იქნებოდა გამოსახლებასთან დაკავშირებით, ეს იქნება ბევრი თემასთან დაკავშირებით, რასაც ვიძახდით, რომ ეს არ არის სწორი, ეს არ არის საუბარი რომელიმე ბიზნესზე, ეს მთლიანად ეკონომიკაზე და ქვეყანაზე არ არის სწორი, ქვეყნისთვის არ არის სწორი. და სწორედ ისეთი განცდა ქონდა მე ამ ბოლო განსაკუთრებით 2 წლის განმავლობაში, რომ ბიზნესი უსმენდა, მთავრობა უსმენდა ბიზნესს, ხდებოდა ჯანსაღი მსჯელობა და რაღაც საკითხების გათვალისწინება, ხო? საბოლოო ჯამში სწორედ ეს იყო ჩვენთვის ყველაზე ესეთი, რა ქვია, მოულოდნელი, რომ ესეთი მნიშვნელოვანი ცვლილება
მიიღეს, გადაწყვეტილება მიიღეს ბოლოსკენ, ყოველ შემთხვევაში ჩვენთვის ესე გახდა ცნობილი და კანონპროექტის სწრაფად კომუნიკაცია არ ქონდა. მანამდე ამ თემაზე კომუნიკაცია იყო. პირველად სხვათა შორის ამ თემას ეს თემა დაიძრა, როდესაც ჯერ კიდე არსებული საგადასახადო კოდექსის მიღება ხდებოდა 2010 წელი იყო ეს. და მაშინაც იყო ამის ცდილობა, თუმცა მაშინ ბიზნესის ჩაერია და ეს თემა რითი მოიხსნათ ის დღის რიგიდან. შემდგომ, როდესაც ჩვენ ამაზე ვსაუბრობდით და ველაპარაკებოდ დღეს, რომ რატო ესე თქვა ნაჩქარევად მივიღებთ ამას, იმიტომ რომ ჯერ ბიზნეს ჭირდება, გააზრება ჭირდება, ყველაფრის გადაწყობა ჭირდება, მოფიქრება ჭირდება. დიახ, ასოციაციის ფარგლებში ჩვენ ჩავატარეთ შეხვედრა გაფართოებული ფინანსის სამინისტროს წარმომადგენლებთან, ხელმძღვანელ პირებთან, იყო საკმაოდ მრავალრიცხოვანი წარმომადგენლობა და იყო ჩვენი წევრების მხრიდან, ეს არ იყო მხოლოდ ერთი პირის ჩემს მიერ ნათქვამი, ხო, ეს იყო ჩვენი წევრების მხრიდან დასმული რეალური პრობლემები. მე ვფიქრობ, იმ შეხვედრას საკმაოდ კარგადაც გაიგეს და მიხვდნენ რატო წუხდით და ეს არ იყო უბრალოდ იმაზე, მხოლოდ გადახდის თემაზე, ხო, უფრო მეტი გადასახადი უნდა გადავიხოთ უფრო ადრე თუ ასე შემდეგ. ეს იყო წინა ობიექტური გარემოები, რის გამოც საჭირო იყო ამის გადავადება. და სამწუხაროდ მოხდა ისე რაც მოხდა, არ მოხდა ჩვენი მოთხოვნის თუ ჩვენი წინადადების გათვალისწინება და შევიდა ეს ძალაში. ის რა არის მიზეზი, სიმართლე გითხრათ, ჩემთვის ცოტა ისეთი ნაკლებად მოდის თქვა მისაღებია თუ ნაკლებად დამაჯერებელია, ვინაიდან ეს პრობლემა საერთოდ საიდან დგება? ხო, ეს პრობლემა ყველაზე მეტად აისახება ისეთ ბიზნესებში, ვის გრძელვადიან კონტრაქტებზე მუშაობს. ეს ძირითადად არის დეველოპერული სექტორი, ეგრეთ წოდებული, ვინც შეიძლება წლების განმავლობაში მოსაწესრიგებლადაც დიახ, შეიძლება იყო ეს არგუმენტი იყო ეს, თუმცა მეორეს მოდი ხა ესე შევხედოთ ამას, ხო, რეალურად ჩვენ რომ თუ ერთ კონკრეტულ სფეროს ჭირდება მოწესრიგება, იქ შეიძლება ბევრი სხვადასხვა მეთოდის გამოყენება. იმისათვის რომ იმ სექტორში ეს გადასახადი დროულად მოხდეს ამოღებული. დასაბაგირო ოპერაციის დროს შეუცვალოთ იმ ქვია სექტორს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ბევრი რაღაც შეიძლება. მათ შორის მე ვფიქრობ იმ სექტორის პრობლემა, რაც შეიძლება დეველოპერული სექტორის პრობლემა, კიდე საერთოდ სხვაგან არის მარტო არ ვიძახით მე ტექნიკური მშენებლობის კუთხით, მე ვიძახით და ფინანსური მართვის კუთხითაც, ხო, იმიტომ რომ ეს არიან კომპანიები, ვიზეთ დამოკიდებულია მოსახლეობის დიდი ნაწილი. ვიზეთ დამოკიდებულია დიდი სესხები. შესაბამისად, არ შეიძლება ეს იყოს ესეთი არარეგულირებული ფინანსური მართვის კუთხით წმინდა და ანგარიშვალდებულება არ ქონდა ამ სექტორს იმისათვის, რომ თუ მოზიდული სახსრებით ხდება დაფინანსება მშენებლობის თუ ასე შემდეგ, არ შეიძლება რომ ესეთი ბიზნესი არ იყოს უფრო მეტად გახსნელი, უფრო მეტად ღია გამჭვირვალე იმ ხალხის წინაშე და ზოგადად საზოგადოების წინაშე. პრობლემით შექმნა ნახეთ პრინციპში. დიახ, ესეთი ზუსტად ვიცი ჩვენ და კიდე ბევრი არის ისეთი, რომელიც არ ვიცით. და ბევრსაც უხებს ჩვენ სირგული რომ გავიგდო, ყველასაც უხებს ეს პრობლემა. ხო, დროში გაჭიანურება როგორც მინიმუმ და საერთოდ არ მიიღება იმ ბიზნესს, სადაც ფული გვაქვს გადახდილი. და სწორედ აქ უნდა ვეძებოთ ამ პრობლემის არსი და არა ის რომ ჩვენ ავანსები დავბეგროთ. თემა ამ პრობლემას ბუნებრივია ვერ ბიუჯეტი უყურეთ როგორ არის, ეს არის სამხრივად ძალიან ამ დიდი პრობლემის, აი ერთი მოსარგებლე, ერთი მოთამაშის მიერ თავის სასარგებლოდ გამოყენება. ეს არის მარტო ბიუჯეტი. მაგრამ რეალურად მთელი ეკონომიკის რამხელა პრობლემა, საერთოდ სხვა კუთხიდან უნდა მივუდგეთ ამას და შესაბამისად არეგულირდება სწორედ ეს, მათ შორის ეს დეღის გადახდა. და როდესაც საუბრობთ ამაზე, ჩვენ ხო მაგიტოვა შეიძლება ვიღაცას აწყობდეს, ვიღაცის კარგი იყოს, ვიღაც უარესი იყოს, ამას უნდა მსჯელობა, ამას უნდა განხილვა და ამას უნდა რაღაც დროის მიცემა ბიზნესის რომ გაითვალისწინოთ. მე ანალოგს მოვიყვან, ახლა როდესაც იყო მოგების გადასახადზე საუბარი და მაშინ 1 ივლისიდან შედიოდა, ჩვენ ვითხოვეთ რომ მოდი იქნება ესე სწრაფად მუშაობთ, მიუხედავად იმისა, კარგია ხო ბიზნესისთვის, ბევრი გაურკვევლობებია და მოდი ვიმსჯელოთ, ნორმალური ინსტრუქცია გამოცეთ, ნორმალური ინფორმაცია მივცეთ ხალხს, დეკლარაციის ფორმა შევიმუშავეთ და მე წარმოვიდგინეთ, რომ დეკლარაციის ფორმა მხოლოდ დეკემბერში გახდა სადაც ცნობილი და ბევრი თემები დღესაც ღია იმ მოგების გადასახადის ნაწილში, ხო? ანუ რატომ ეს დრო ჭირდება ამ ყველაფერს იმისათვის, რომ გავიაზროთ ჩვენ რასთან გვაქვს შეხება, რეალურად ეს მომუშავდა, მერეც ბევრი წარმოეშვება დარწმუნებული ვარ მე თემა, რომელიც დასვავს ბიზნესი და იძულებული იქნება მთავრობა გაითვალისწინოს, იმიტომ რომ ლოგიკური იქნება. დიახ. და აი მაზია საუბარი და ამ ფორმაზე თანამშრომლობა. ერთ-ერთი დეველოპერის ციტატა მინდა მოვიშველიო, ფაქტობრივად სახელმწიფო გვთავაზობს, რომ ბიუჯეტს კერძო სექტორმა ასესხოს თანხა წინასწარ, ამაში არანაირი სარგებელი არ მიიღოს, საკუთარი ფულადი სახსრების დასაფინანსებლად კი მათ მოუწევთ სესხის აღება. რეალურად ბიზნესს ექნება ფულის დეფიციტი. არის ეს ასე? როგორ არის, როგორც გითხარით, ყველაზე მეტად ეს უბრალოდ დეველოპერულ სექტორზე შეიძლება აისახოს ეს ნაწილი, იმიტომ რომ ბიზნესები ესე იყვნენ სწორედ დაწყობილი, მიღებული ავანსებით ხდებოდა დაფინანსება. დღეს თუ ამ მიღებული ავანსის თუნდაც 18% ბიუჯეტში გადახდა მოუწევთ, შესაბამისად როგორც დასაწყისში აღვნიშნე, ამ 18% ამ უნდა დააფინანსონ.
თავიანთი ესე ვთქვი ბანკიდან ან თავიანთი სახსრებით თუ აქვთ ან გააძვირონ მომსახურება რომ ასახონ ხო საბოლოო ჯამში ეს თავიანთი ღირებულებაში ანუ გამოიწევს გაძვირებებს ნებისმიერ შემთხვევაში ეს უბრალოდ ფასებზე გავლენას მოახდენს როგორ აისახება რა გაძვირდება რა არ გაძვირდება ეს შესაძლებლობა რთულია იმიტომ რომ ბევრი სხვადასხვა ფაქტორი მოქმედებს ხო ღირებულებაზე მათ შორის ახლა რო ავიღოთ ჩვენ კურსი მათ შორის რა ვიცი ღირებულება იმპორტირებული მასალების მათ შორის რა ვიცი სხვადასხვა გარემოება ხო შეიძლება ენერგოტარიფებზე ფასები და ასე შემდეგ. ამიტომ კონკრეტულად რა მოახდენს გავლენას გაძვირებაზე, ზუსტად რა პროპორციით ეს ძალიან რთული სათქმელია და გასაანგარიშებელია ხო. კი ბატონო, კიდევ ერთი თემა, რომელიც ისევ დეველოპერულ ნაწილს ეხება, ერთ-ერთი სამშენებლო კომპანიის ხელმძღვანელი ამბობს, რომ ინიციატივა ბუნდოვანია და ბევრ კითხვის ნიშნებს ააჩენს, მისი თქმით, ხშირია შემთხვევები, როდესაც მომხმარებელი იხდის ავანს, შემდგომ კი მთლიანი თანხის დაფარვას ვერ ახერხებს. ასეთ შემთხვევაში სამშენებლო კომპანიას მოუწევს ამასი უკან დააბრუნოს, საიდანაც დღგ-ის 18% უკვე სახელმწიფო ბიუჯეტში აქვს შეტანილი. არავინ იცის როგორ რა მექანიზმით უნდა დამიბრუნდეს უკან წინასწარ გადახდილი დღგ. ის როგორ არის ახლა შესაძლებელია მოდი ობიექტურად ვთქვათ ამ ოპერაციის კორექტირება, ახლა ხდება ხოლმე მე თუ მივაწოდე საქონელი ან მომსახურება მეორე მხარეს, მეორე კომპანიას და ხდება ამ ოპერაციის გაუქმება, ან უკან დაბრუნება, არის მექანიზმი როგორ დავაკორექტიროთ ჩემი დეკლარაცია და როგორ დავიბრუნოს დღგ უკან. ეს უფრო ტექნიკური საკითხი არ არის ესეთი მე ვფიქრობ დიდი პრობლემა ამ შემთხვევაში ვინენ ესეთი ეს დარეგულირებადია. უფრო მე რაც აღნიშნე ის თემები უფრო მნიშვნელოვანია, თიანთ რო შევხედოთ ჩვენ ბიზნესის კუთხით და ეს კონკრეტული შემთხვევა. პირდაპირ თქვა, არა მხოლოდ თქვენი მხრიდან ეხაც ახსენეთ და ძალიან ბევრმა ბიზნესმენმა თქვა, რომ რეალურად ეს არის გარკვეულწილად ბიუჯეტის შევსებისთან ფისკალური ეფექტის მისაღებად მიღებული გადაწყვეტილება, რადგან მოგების გადასახადის ახალი წესის თანახმად ბიუჯეტს აკრდება საკმაოდ სოლიდური თანხა დააკლდება. მოგების გადასახადს აუცილებლად შევეხები, თუმცა რეალურად ეს ბიუჯეტისთვის მიღებული გადაწყვეტილებაა? ეს როგორ არის, ანუ ძალიან გამიკვირდება თუ ვინმე იტყვის რომ არა? ვინმე იტყვის რომ არა ბიზნესის კუთხით, იმიტომ რომ რეალურად ეს ცალსახად ესე იკითხება. შეიძლება ჩვენ როდის მოვისმინეთ არგუმენტები ესე არ იყო თავრობის მხრიდან, თუმცა ეს ნუ რა ვიცი ცალსახაა, მე მგონია ჩვენ არავის არ ეპარება რომ ამის გამო მოხდა, იმიტომ რომ ბიუჯეტის დანაკლისი რაც მივიღეთ ჩვენ მოგების გადასახადით რაღაცნაირად დაფარული იყო. ეს იყო ერთ-ერთი წყარო. თორე სხვა შემთხვევაში ნუ რატომ მიიღებდა სხვა ესეთი ნაუსვათებად ამ გადაწყვეტილებას? თუნდაც ის რომ ევროდირექტივა არსებობს ევროპაში მიღებულია და ჩვენ რაღაც ვალდებულები გვაქვს რეგულაციების ასეთ ევროკავშირთან ეს არ იქნებოდა? რა თქმა უნდა არა. ეს როგორ არის ხა ჩვენ რა თქვათ მაშინ ვთქვათ ეს რაღაცა ევროკავშირის ყველა ქვეყანაში მიღებული ეს და ყველა ცალსახად ამას აღიარებს უნებრივი არ არის თუმცა არის ქვეყნები რომელსაც არის და მე მეცად გეტყვით ეს მიღებული პრაქტიკა ეს არ არის უცხო რაღაც ეს არის საქართველოს რეალობა მაგას არ ვიძახით ჩვენ რო ეს საერთოდ აბსურდია როგორ შეიძლება ეს რაღაცა ვის წარმოდი მაგას არ ვიძახით ჩვენ ვიძახით რომ ეს თუ მიღებულია მოდი ვიმიჯელოთ რა ფორმით შევიდეს და რა ვადაში შევიდეს აი ეს ვსვათ საკითხს და არა ეს რომ ეს საერთოდ რაც ეხება მოგების გადასახადს შემოსავლების სამსახურმა დაიწყო კონსულტაციები ღია კარის დღე როგორც ასეთი იწყებს ის ამ თემებზე ბიზნესთან კონსულტაციას და ნუ თუ ვინმე ბიზნესმენს ექნება ამ მიმართულებით კითხვები მათ შეუძლიათ შემოსავლების სამსახურს მიაკითხონ თუმცა მოგების გადასახადის ის ახალი წესი რომელიც ამოქმედდა 2017 წლის 1 იანვრიდან არის კი ბიზნესისთვის შეღავათი ყველაფერი იმის გათვალისწინებით რაც მთავრობამ სხვა ცვლილებები მიიღო და ეს არ ეხება მხოლოდ ავანს ეხება აქციზების ზრდას და ასე შემდგომ. საკმაოდ კარგად არის კითხვა დასმული და ჩვენ დავწვით ესეთი კითხვა. ჩვენ რო გვცოდნოდა დასაწყისისთვის რომ მოგების გადასახადის რეფორმისთვის აუცილებელი იქნებოდა ამ ნაბიჯების გადადგმა და ამ ფორმატში გაგვემართა მსჯელობა ჩვენ ხომ მთავრობასთან ბიზნესთან შეიძლება მისულიყავით იმ გადაწყვეტილებამდე რომ მოდი ნუ შევიყვანთ მაგ მოგების გადასახადის რეფორმა ნუ შევიყვანთ ძალაში იყოს როგორც არის ოღონდ დავანებოთ სხვა რაღაცების გაზდას თავი ხო შეიძლება ესეც ყოფილიყო და მე ბევრი ბიზნესმენისგან მომისმენია ზუსტად ესეთი პოზიციაც რომ გვერდში არ ყოფილიყო იმხელა შეღავაც არ გვაძლევს ჩვენ ეს იმხელა ბენეფიტს და სარგებელს ბიზნესის ამხელა შეღავაც არა ეს ის აუცილებლობა რაში იყო გეტყვით ანუ ამის აუცილებლობა არის რა და არსი რა იყო მოდი ეს თქვა და იქიდან გამომდინარე თქვა ანუ არსი ამ მოდელის როდესაც ეს ესტონური მოდელი როდესაც ესტონეთმა შეიმუშავა იყო რა იყო ლოგიკა ის რომ თუ ბიზნესი იქნება სტიმულირებული რომ რაღაც თანხა არ წაიღოს სახში დამფუძნებელ, მაგრამ ბიზნესში დარჩეს თანხა
და წავახარისოთ ეს მოდელი, ეს ფული საბოლოო ჯამში ეს დაზოგილი, ეს დაგროვილი თანხა კომპანიაში მოხმარდება ამ კომპანიის განვითარებას, დამატებითი გაფართოებას, ასე შემდეგ, რაც ეკონომიკაზე აისახება დადებითად, ხო? ანუ ეს არის დაახლოებით ისეთი პარტნიორული ურთიერთობა სახელმწიფოს ბიზნესთან, რომ თუ ბიზნესმენი სახში არ წაიღებს დივიდენდად ფულს, მაშინ სახელმწიფოს დარჩენილი თანხიდან სახელმწიფოც არ წაიღებს თავის კუთვნილ გადასახადს. აი ეს არის ლოგიკა ამისი და რას ახდენს ხო ეს გარდა იმისა რომ ჩვენ პირდაპირ პრისიერ ეფექტი შეიძლება იყოს რომ რომელიმე ბიზნესმენმა არ გადაიხადოს ბიუჯეტში რაღაც გადასახადი X რაოდენობის საბოლოო ჯამში უფრო გრძელვადიანი ეფექტი არის რომ ეს დაზოგილი სახსრები ხმარდება ბიზნესის განვითარებას და ეკონომიკის განვითარებას, იმიტომ რომ ეს მხოლოდ არ ეხება მოგების გადასახადის 15%-ს, ეს ეხება იმ ფულსაც, იმიტომ რომ ბიზნესი სტიმულირებული, უფრო ორიენტირებული, უფრო მეტი დაზოგოს, ხო რომ თუნდაც იმიტომ რომ გადასახადი არ გადაიხადოს და უფრო მეტი დაიტოვოს კომპანიაში. შესაბამისად, უფრო გრძელვადიანი ეფექტი ეს არის ეკონომიკაზე დადებითი ძვრა და დამატებითი სამუშაო ადგილების შექმნა. და რატო ეს არის ამისი არსი. ბუნებრივია ჩვენ არ ვამბობთ იმას, რომ ერთ-ერთი ესტონური მოდელის გადმოღება მოხდა და თავის სახეცვლილება მოხდა საქართველოში, თუმცა საბოლოო ჯამში მაინც შეიძლება ითქვას, რომ ეს ბიზნესისთვის კარგია ხელშემწყობია, მაგრამ თემა არის, რომ ჩვენ თუ ბიზნესს ესე უყურებს, რა ჩვენ თუ ვიზახით, რომ ერთი ხელით, ერთის მხრივ მოგების გადასახადის რეფორმის გზით ბიზნესში ვტოვებთ ფულს, მაგრამ მეორე მხრივ ავანსების დაბეგვრისას ვიღებთ ამას ვიღებთ აქციზების გაზდით ვიღებთ ამ ფულს, მაშინ რა არის ის ფული, რომელიც რჩება, ხო, იმიტომ თუ ვიძახით 15 მილიარდიანი დანაკლისი შეიქმნება ბიუჯეტში ამით დაახლოებით და 9 მილიარდი ასევე სხვა გადასახადებით ვზრდით, მაშინ რა რის ხარჯზე მოხდა შეღავათის მიცემა ბიზნესისთვის, ხო? მაშინ მოდის ესე უფრო სწორი იქნება ესე ზოგიერთ ბიზნესისთვის ეს უფრო სასარგებლო იქნება მაგალითად ისეთი ბიზნესისთვის, ვინც არ არის ავანსებზე ორიენტირებული, ვისაც განგრძობითი და მუდმივი მომსახურება და ყველას არ ებეგრება, ხო, ავანსები დეგეთი, ეს თუნდაც ის ვინც არ არის დიდწილად დამოკიდებული საწვავზე, ვისი ბიზნესი არ არის დამოკიდებული დიდწილად საწვავზე, რომ მისი ზრდა იყოს მნიშვნელოვანი ხარჯი ბიზნესისთვის. ასევე ისეთი ბიზნესი, ვინც არ ანაწილებდა მოგებას, ანუ იყო წლები, როდესაც ბევრი კომპანია, რომელიც ტოვებს კომპანიაში ფულს და არ მიიღებს დამფუძნებელ სახში, განავითაროს თავისი ბიზნესი. ესეთი ბიზნესისთვის არის კარგი ეს მოგების გადასახადის რეფორმა. ზოგიერთი ბიზნესია, რომელიც მაგალითად მიიღო 100 ლარი მოგება, 100 ლარივე დაეწაიღო დამფუძნებელმა სახში, ხო? იშვიათია, ბევრი არ არის ესეთი, მაგრამ ესეთი ბიზნესის მნიშვნელობა არ აქვს საერთოდ. სუდი არის ასევე სუდი არის იმ ბიზნესების, ვინც ზარალიანი ბიზნესები იყო და მაგალითად იყო გრძელვადიანი ინვესტიციებზე მუშაობდა, მაგრამ ჰესის აშენება იქნება სხვა გრძელვადიანი აქტივების შექმნაზე იყო ორიენტირებული და ასეთ ტიპის ბიზნესებს აქამდე ძველი მოდელით მოგების გადასახადი საერთოდ გადასახადი არ ეხებოდა, იმიტომ რომ ზარალები ჰქონდათ. ახალი მოდელით მოგების გადასახადი მათ თუ წარმოეშვებათ ისეთი ხარჯი, რომელიც არ არის ეკონომიკურ საქმიანობასთან დაკავშირებული, ეს იქნება წარმომადგენლობითი თუ სხვა თუ სესხის გაცემა თუ ასე შემდეგ და ასე შემდეგ, უკვე უნდა გადაიხადნა, მათთვის ცუდია. ანუ მაგიტომ ეს არ არის რომ ცალსახად ყველასთვის კარგია, მაგას და შეუძლებელია ყველასთვის კარგი იყოს, მაგრამ უმეტესწილად ბიზნესის დიდი ნაწილისთვის არის კარგი და საბოლოო ჯამში ეს ლოგიკა ის ხო, რასაც მეც ვეთანხმები, რომ ეკონომიკაზე მოახდენს დადებით გავლენას. მაგრამ მაგას ვამბობ, თუ ეს ბიზნესები ვისაც ეს დადებით გავლენას უნდა მოეხდინა, მეორე მხრივ მოუწევთ მათ აქციზის სახით გადახდა, თუ ეს არიან ამ ბიზნესში დასაქმებული ან ავანსების ასეთი ფორმით დაბეგვრა ამ თანხების გადახდა მოუწევთ მაინც ფულადის ახსრების ბიუჯეტში, მაშინ მათთვის შეიძლება ითქვას, რომ ცალსახად გაუარესებულია, იმიტომ რომ სიახლე და სირთული არის ამ ყველაფრის ადმინისტრება, ხო, საბოლოო ჯამში კიდევ ერთი. ჩვენ რასაც არ ვითვალისწინებთ, ეს არ არის, ეს არის ადამიანური დროის დანახარჯი, რაც სჭირდება ამ ყველაფერს და გარკვევა, შეცდომის დაშვების ალბათობა, შემდეგ მოსალოდნელი სანქციები ამასთან დაკავშირებით და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. კი ბატონო, თქვენ ხართ ერთ-ერთი გამოსვლილი აუდიტორი, სწორედ იმის ადმინისტრების ნაწილზე, რადგან საუბრობთ. რამდენად მზად არის ბიზნესი ჯერ მოგების გადასახადის ახალი წესის გადასახდა, თუნდაც ის 6 თვე, რამდენად აღმოჩნდა საკმარისი გარკვეული შეხება გაქვთ ამ ადამიანებთან და მერე აი იმ ავანსის ნაწილზე იქ რამდენად მზად იქნებიან. ეს მოდის თქვით ყოველგვარი იმის გარეშე ვიტყვით სასახადო არ არიან მზად. მათ შორის არის მოგების გადასახადის ნაწილში, იმიტომ რომ რეალურად ის როგორ არის, ეს მოდი ამას ვერ დავაბრალეთ მოგების გადასახადის ნაწილში მთავრობას, ამას დავაბრალეთ ბიზნესს უпростоრად, იმიტომ რომ როგორც ეს უფრო ინერტულები, როგორც აღმოჩნდა უფრო ინერტულები იყვნენ ამ ცვლილებების მიმართ, ძალიან ბევრს ეგონა მეც მისვლოდნენ პირადად კითხვას, რომ ეს ხო არ შევა ძალაში, ხო გადავადდება, ხო არ ანუ რაღაც მოლოდინი რატო ქონათ, არ ვიცი, ბევრს ქონდა რომ ეს არ შევიდოდა ძალაში ეს ცვლილებები.
ერთის მხრივ მეორე მხრივ რაღაც არ მიიჩნიეს საჭიროდ რომ მაშინვე დაეხარჯა დრო ამისთვის გარკვეულიყვნენ რა გავლენას მოახდინა თავიანთ ბიზნესზე. აქედან გამომდინარე მე ღრმად ვარ დარწმუნებული რომ რაც დრო გავეხა პირველი დეკლარაციის პერიოდი მოდის ახლა 15 თებერვალს იქნება დიდი აურზაური გაურკვევლობა ეს იქნება გაგრძელდება ალბათ მინიმუმ 6 თვე მინიმუმ 6 თვე გაგრძელდება ეს და უფრო მეტის მე ვარაუდობ მათ შორის იქიდან გამომდინარე რომ ბევრ შემთხვევაში თვითონ შემოსავლების სამსახურს შეიძლება არ ქონდეს ჩამოყალიბებული ზუსტი პოზიცია და პასუხი არ ქონდეს ყველა კითხვაზე რაც დაისვას. მაგალითად გადაკვალიფიცირებული. რა თქმა უნდა, შეუძლებელია იქაც, იმიტომ რომ ახალი არავინ არ იცის, ხო ეხლა კი არის ხალხი, ვინც ეს გაერკვა, დაწერა, მაგრამ მათანაც ჩვენ როცა ქონდა ბოლოს შეხვედრა, ბევრი ისეთი თემა დავსვით, რომელიც შეიძლება გათვალისწინებული არ ქონდათ. იმიტომ კი არა ვიღაცა ჭკვიანი, იმიტომ რომ ეს პრაქტიკა არ გვაქვს არავის და ვიღაცამ უფრო ადრე აღმოაჩინა რაღაც გარემოები თავის ბიზნეს ოპერაციებიდან გამომდინარე, ვიღაცამ ეს ვერ გაითვალისწინა, ხო? ანუ ეს ყველა ვარიანტში მოხდება. რაც შეეხება მოგებას, რაც შეეხება ავანსებს, იქ ბუნებრივია ყველა ერთ მდგომარეობაში არავის არ ქონდა რომ ამის მომზადებული იყო და უკვე იმაზეა რა ქვია, სიმარჯვეზეა ადამიანებს კონკრეტული ადამიანებს ვინც სწრაფად მოახერხებს ამის გაკეთებას, ვინ გვიან, ვინ უფრო მეც შეცდომას დაუშვებს, ვინ უფრო ნაკლებს და ასე შემდეგ. შეცდომა ჩდება კონკრეტული თანხა. ბიუჯეტში მე დამატებითი თანხა ამის ამ შეცდომის შედეგად. ჩვენ როდესაც აი მოგების გადაცხადებს საუბრობთ და რა ავანსებზე პირველად ეს თქვით რომ რადგანაც ეს არის სიახლე მათ შორის შემოსავლების სამსახურის მათ შორის ბიზნესის მოდი რაღაცნაირად თუ შესაძლებელია ეს არ შეიძლება კანონში ჩაიწეროს მაგრამ თუ შესაძლებელია პირველი 6 თვე მაინც შემოწმების დროს მიუდექით პრობიზნესურად იმიტომ რომ აძლევს საშუალებას კანონმდებლობა შემოსავლების სამსახურს პატიოსანი გადამხდელი თუ არის და ამ კრიტერიუმს აკმაყოფილებს არ დაარიცხოს მას დამატებითი სანქციები ხო ამ უფრო ეს აქტიურად მოხდეს ამ მუხლის გამოყენება მიდგომის ვინაიდან დღესდღეობით ბიზნესი ბევრი ისეთ სიახლეს უწევს კიდე ეს დამატებითი სანქციები უბრალოდ შეიძლება ვერ გაუძლოს ძალიან ბევრმა ბიზნესმა და ეს არავის ინტერესში არ შედის საბოლოო ჯამში. ნუ ყოველ შემთხვევაში ზეპირი დაპირება ამისი მივიღეთ პრაქტიკაში უნდა ნახოთ რა იქნება. კი ბატონო, პრაქტიკაში როგორ იქნება მას მედიას დავაკვირდებით. ეხლა რეკლამის შემდგომ სულ რამდენიმე წუთი დაგვრჩება ბატონ ზურაბთან სასაუბროთ და ერთ ძალიან აქტუალური მთავარი კითხვა. გასაგებია 2017 წელს ეს შექმნის ძალიან ბევრ პრობლემას, მაგრამ გრძელვადიან პერსპექტივაში მაინც თუ იქნება ის ცვლილები, რომელიც მთავრობამ მიიღო საკადასახადო კუთხით მომგებიანი ბიზნესისთვის, მომხმარებლისთვის და შესაბამისად ქვეყნის ეკონომიკისთვის. კომერსანტის დრო პირდაპირ ეთერში ბრუნდება ზურაბ ლალაზაშვილია ჩვენი დღევანდელი გადაცემის სტუმარი სულ რამდენიმე წუთი დაგვრჩა სასაუბროთ ამ ძალიან აქტუალურ და მნიშვნელოვან და პრობლემატურ თემებზე სასაუბროთ რასაც ის საკადასახადო ცვლილებები ჰქვია რომელიც 2017 წლიდან შევიდა ძალაში და რომელიც ბიზნესისთვის როგორც მათი განცხადებებიდან ირკვევა იქნება საკმაოდ მტკივნეული ზურაბ ჩვენ ძალიან დეტალურად ვისაუბრეთ ავანსზე მოგებაზე იმაზე რა იქნება პრობლემური რა არ იქნება თუმცა მთავრობა ამბობს, რომ გარდა ბიუჯეტის შევსებისა, რასაც ბიზნესი საუბრობთ, მთავრობა იძახის, რომ ეს გრძელვადიან პერსპექტივაში ქვეყნის ეკონომიკისთვის იქნება ძალიან მომგებიანი. ყველა ის გადაწყვეტილება, რომელზეც არის საუბარი. ერთის მხრივ აქციზის და მეორეს მხრივ ავანსის დღეგეთი დაბეგრვა, მოგების გადასახადის ახალი წესი, გრძელვადიან პერსპექტივაში მისცემს ბიზნესს, შესაბამისად მომხმარებელს და ქვეყნის ეკონომიკას განვითარების საშუალებას. ის როგორ არის ახლა იქ როდესაც მთავრობა საუბრობდა ამ ეკონომიკის ხელშეწყობის ღონისძიებებზე საგადასახადო პოლიტიკა იყო ერთ-ერთი კომპონენტი ამიტომ ვიტყვი რომ მხოლოდ საგადასახადო პოლიტიკაზე როგორც არ უნდა იყოს დაბეგრის რეჟიმები თუ ასე შემდეგ ცალსახადო მხოლოდ ამაზე არ არის დამოკიდებული მეცაც გეტყვით როდესაც ჩვენ საუბრობთ რომ მაგალითად ინვესტორისთვის რა არის საქართველოს რატოა მიმზიდველი გადასახადების კომპონენტი რომ გადასახადო დაბალი გვაქვს ასევე doing business-ი რო წინ ვარ და ასე შემდეგ ეს არ არის მთავარი გადამწყვეტი ფაქტორი. მთავარი გადამწყვეტი ფაქტორი საერთოდ ბაზარი. ბაზარის წყიდელობითი უნარი თუ აქვს ამ ბაზარს საშუალება რომ იყიდოს ის პროდუქცია რაც ინვესტორმა უნდა აწარმოოს საქართველოში და მის ფარგლებს გარეთ ბუნებრივია როგორი სავაჭრო ურთიერთობები აქვს მეზობლებთან რამდენად იოლია ბარიერები ხო არ იქნება ვაჭრობაში რამდენად დაცულია საკუთრების უფლება რამდენად თუ რაიმე ექნება თქო საჩივლელი სწრაფად გადაწყდება დავა და ასე შემდეგ ესეთი ფაქტორები არის გაცილებით მნიშვნელოვანი ვიდრე შეიძლება იყოს მხოლოდ გადასახადის კომპონენტი მთლიანობაში აქედან გამომდინარე მე ვიტყოდი ესე რომ თუ მთავრობამ ეკნება ისეთი პოლიტიკა, სადაც ბიზნესს შეუძლია გრძელვადიანად სტაბილურად იგრძნოს თავი. საკუთრების უფლება იქნება დაცული. სწრაფად მოხდება ნებისმიერი დავის გადაჭრა. სახელმწიფო იქნება ძალიან სწრაფი ეს იქნება რაიმე ტიპის სახელმწიფოს ურთიერთობაზე, ბიზნესსა სახელმწიფო შორის ურთიერთობაზე, მოსმენაზე, ახალ ინიციატივაზე, იქნება ინოვაციური. აი ესენი მოქმედებს ჩემი აზრით იმაზე, რომ ეკონომიკა, ანუ ამ
ღონისძიებებმა მიაღწიოს მიზანს. მათ შორის მოგების გადასახადის ნაწილშორე რო ავიღოთ მაგალითად ჩვენთან რო ავიღოთ ხო სოფლიოში ბევრგან არის გაცილებით მაღალი გადასახადები და ცხოვრების დონეც გაცილებით მაღალი ეკონომიკაც გაცილებით კარგი. ანუ გადასახადის ოდენობა და განაკვეთი რომ რამდენია ეს უწყობს ხოლმე მხოლოდ იმ ეტაპზე ჩვენერ რეალობაში ყოფი ქვეყნების რომ ბიძგი მისცეს ამას რაღაცა, მაგრამ გარდა ამისა ძალიან ბევრი სხვა რაღაც ჭირდება კომპონენტი იმისათვის რომ წარმატებული ეკონომიკა გქონდეს ჩვენ, რასაც ბუნებრივია ეს ყველა საერთო მიზანია. მაგრამ მაგისთვის მე უფრო მაგას რომ გრძელვადიანად უნდა გქონდეს ბიზნესის სტაბილურობის განცდა. და მათ შორის მოკლე ვადაში ხდება ისეთი მნიშვნელოვანი სულების შეტანა, რომელიც ბევრ ბიზნესს ურთულებს მარტივად თქვა სიტუაციას, როდესაც არ ეძლევა საშუალება გადაეწყოს და ასე შემდეგ. ეს ყოველთვის ძლევს იმის ფიქრის საშუალებას, რომ კი ეს კარგია, მაგრამ ხო შეიძლება ხვალაც იგივე მოხდეს, ხო შეიძლება ზეგაც იგივე მოხდეს, ხო ეს არის ძალიან ცუდი. და აქედან გამომდინარე ყოველთვის აი კომუნიკაცია ბიზნესთან ბიზნესი რო იყოს მშვიდად და ძალიან მარტივად მიიღოს გადაწყვეტილება ახალ ინვესტიციებთან დაკავშირებით. აი ეს არის მთავარი. ადგილობრივმა და უცხოურმაც მათ შორის. კი ბატონო. და ჩვენი საუბრის ბოლოს მთავრობა პრობიზნესურად ითვლებოდა, ყოველ შემთხვევაში აქამდე ასე იყო ბიზნესის შეფასებით. ეს გადაცემის დასაწყისშიც თქვით და დღეს როდესაც ამ კომუნიკაციის ნაკლებობა თუ პირდაპირ შეიძლება ითქვას, რომ არ იყო ეს კომუნიკაცია ისეთი, როგორიც უნდა ყოფილიყო. ამ ყველაფრის შემდგომ მაინც თუ ელოდებით, რომ მთავრობა იქნება ბიზნესთან დამოკიდებულებაში ისე პრობიზნესური, თუნდაც იმისთვის, რომ რეალური ისე სწრაფი ეკონომიკური ზრდა მიიღოს, რომელიც მას დაგეგმილი აქვს და ასევე აუცილებლად მინდა გთხოვოთ შეფასება, როგორც ერთ რიგით ბიზნესმენს, მთავრობის ეკონომიკური პროგრამის იმ ნაწილის, რომელზეც ძალიან ბევრია საუბარი, რეალურად იქნება თუ არა მთავრობის ეკონომიკური პროგრამა, რომელიც გასული წლის ბოლოს გვამცნეს შედეგის მომტანი, თუნდაც იმ სწრაფი ეკონომიკური ზრდის მისაღწევად. რაც შეეხება თვითონ პირველ ნაწილს კითხვისას, მე ვფიქრობ, მაინც ეს მთავრობა ნებისმიერ შემთხვევაში თუ ეს შემადგენლობა იქნა, ხო, ნებისმიერ შემთხვევაში იქნება ბიზნესთან თანამშრომლობისთვის თანამშრომლობაზე განწყობილი, ვინც არიან პრემიერ-მინისტრი, ეკონომიკის მინისტრი, ფინანსთა მინისტრი, რო ავიღოთ, ყველა ეს ხალხი არის ის ხალხი, ვისაც ჩვენ ხშირად ქონდა კომუნიკაციას, არ არის რომ კომუნიკაცია აზრის გაზიარება, არა კომუნიკაციის პრობლემა, მე ვერ ვიტყოდი რომ ვინმეს ქონდა, არ ვიცი შეიძლება ვინმეს ქონდა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში, როდესაც ძალიან ხშირად იყო ხოლმე კომუნიკაცია, შეხვედრები, გაცვლა აზრების და ასე შემდეგ. უბრალოდ ბოლო იმან ძალიან გაგვაკვირვა რბილად რო ვთქვათ და ყოველ შემთხვევაში მეგონა რომ ამ ყველაფრის გათვალისწინება მოხდებოდა. ამიტომ მე ამ კუთხით ვფიქრობ რომ მოხდება მაინც ნებისმიერ შემთხვევაში წმინდა პრაგმატულადაც ნებისმიერ შემთხვევაში და ესეთი რომ იაზრებოს პრაგმატულადაც ხომ მთავრობამ ნებისმიერ შემთხვევაში ურჩევნია ბიზნესთან კომუნიკაცია ქონდეს, იმიტომ ეს რეალური პრობლემები დაინახოს, რაც აწუხებს, იმიტომ რომ ეს ბიზნესი თუ არ გაიზარდა შეუძლებელია ხო რაიმე თანხის მობილიზება მოხდეს ბიუჯეტში და მოხდეს იმ დაფინანსება იმ პროგრამების, სამთავრობო პროგრამების, რაც საბოლოო ჯამში უნდა აქვს განცხადებული ამ მთავრობას, ანუ ეს ნებისმიერ შემთხვევაში მოხდება. თუმცა რა ხარისხის იქნება ეს, რამდენად სწრაფი იქნება, ეფექტური იქნება, ხო ეს ბუნებრივად რო გვაჩვენებს, ხა წინასწარ ვარაუდს მე ვერ დავიწყებ, მაგრამ განწყობა და მოლოდინი მაქვს ამის. თუმცა ხო ამას რა ქვია, ბოლო ცვლილება იყო სწორედ ის, რამაც გაგვიჩინა ეს, რაღაცა ეჭვი და უნდობლობას არ ვთქვი, მაგრამ რაღაც ისეთი დამოკიდებულება, რომელსაც არ ველოდით. მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ეს შეიცვლება. იმედი მაქვს ხო, თქო, სხვანაირად ხო ჩვენ არ ვართ ისეთი ფუფუნება არ გვაქვს ჩვენ რომ ჩვენ თუ ჩაკეტილები ვიყოთ და მაინც ყველაფერი კარგად ხდებოდეს, ხო ძალიან აქტიური თანამშრომლობა და ყველა სფეროს წარმომადგენლისთვის, იმიტომ რომ ახლა მოხდეს სწრაფი ეკონომიკური ზრდა. ეს რომ ჩვენ თუნდაც დღეს ვლაპარაკობთ 3-4-5%-ზე და მიგვაჩნიებს კარგი, ეს არის რეალურად ძალიან ცუდი. ეს ჩვენ ამ შედეგის მომტანი არის. დიახ, ეს არის გრძელვადიან პერსპექტივაში ჩვენ რა ვიცი, რამდენი 10 წელი შეიძლება არ გვიყოს იმისათვის, რომ დღეს როგორც არის საშუალო ევროპული დონე, იმაზე გავიდეთ, ხო? ძალიან ისეთი ღარიბი ქვეყანა ვართ ჩვენ რეალურად და არ გვაქვს იმის ფუფუნების საშუალება, რომ ჩვენ ახლა არ ვითანამშრომლობთ რაღაც კაპიტულ რეჟიმში ვიყოთ ან რაღაც იმაზე ერთმანეთის შეცდომა გაგვიხარდეს. პირიქით, ყველა მოტივირებული იმის რომ რაღაც ითანამშრომლოს და ისეთი რაღაცა ინიციატივები შევიდეს, ისეთი რეგულაციები ყოს ამ ქვეყანაში, როცა ყველას მიეცემა საშუალება თავისუფლად თავისი უნარებიდან გამომდინარე აწარმოოს ბიზნესი, განავითაროს თავისი სფერო იქნება თუ სხვა სფერო რა და ასე როგორც ადგილობრივს, ასევე უცხოელს, იმიტომ რომ ორივე მნიშვნელოვანია აქ. კი ბატონო. და აუცილებლად ასევე ვიკითხავ, ინვესტორებისთვის ეს ცვლილებები იქნება გარკვეულწილად შემაფერხებელი ან დამაფიქრებელი, რომ საქართველოს ინვესტიცია მომდევნო თუნდაც 2017-2018 წლებში აღარ ჩადოს?
ეცი მეს გამიჭირდება თქვა, იმიტომ როგორც გითხარით, ხა ინვესტორით მით უმეტეს თუ შევსაუბრ რაღაც მეტნაკლებად სერიოზული ინვესტიციაზე და სერიოზული მასშტაბის ინვესტიციაზე, ხო? ნებისმიერ შემთხვევაში სწრაფად არიღებს გადაწყვეტილებას, ის არიღებს გადაწყვეტილებას, მაგალითად 2017 წელს ვინც ინვესტიციაში ჩადებს, შეიძლება მას ფიქრი დაწყებული 2015 წელს. ან შეიძლება უფრო ადრეც, ხო? ამიტომ ეს არ ხდება ესე, რომ ვინმე გადაწყვიტოს დღეს, რომ საქართველოში ვირა გაიქვეყანა, მოდი ფული ჩაუდო, შემოიტანოს 10 მილიონი ჩადოს, ხო? ეს ხდება უფრო ისეთი დაგეგმილად, გაზომილად, აწონილად და როგორც გითხარით, საგადასახადო კომპონენტი გადაწყვეტილების მიღების პროცესში არის ერთ-ერთი ყველაზე, ისე რა ქვია, არაარსებითი. კი ბატონო. ძალიან დიდი მადლობა ზურაბ ლალაზაშვილი ბიზნეს ასოციაციის საბაჟო საგადასახადო კომიტეტის თავმჯდომარე BDS მართველი პარტნიორი იყო დღევანდელი ჩვენი გაცემის სტუმარი. ძალიან დიდი მადლობა გაცემაში სტუმრობისთვის. მე თქვენ ზუსტად ერთი კვირით გევშვიდობებით. ნახვამდის.